შტაბის მუშაობაზე ვაკეთებთ მასალას ყველა პარტიაზე როგორ მუშაობენ და ერთ-ერთი ხარ თქვენ როგორც გვითხრეს TSpress-თან არაკეთებთ კომენტარს მიზეზი რა Anut, როგორც გითხრეს TSpress-თან არაკეთებთ კომენტარს და საარჩევნო შტაბის მუშაობის, წინა საარჩევნო კამპანიის გაშუქების უფლებას არ გვაძლევთ და მიზეზი რა არის? მე არ ყოფილა შემთხვევა, როდესაც კომენტარი არ მაქვს განაკეთებული TSpress-თან. Უბრალოდ თვითონ TSpress-ი ძალიან ბევრ შემთხვევებში ჩემი კომენტარი სხვა იმით არის გადმოცემული და აქედან გამომდინარე, როდესაც ხდება მხარე, როდესაც ხდება მხარე და არის ამოფარებული ჟურნალისტიკურ რაღაც იმას რა ქვია, ნუ მე ვიკავებ თავს უბრალოდ. Და რომელი ერთი კომენტარი თუ შეგეძლოთ რომელიმე გაიხსენოთ. რომლის ინტერპრეტაცია მოხდა? კომენტარო დავტოვებ, ეხლა ის ეგ მოიგითხეთ თქვენი შეკვეთას ვინც გაძლევთ იმათ. Და თქვენი ინფორმაციით ვინ გვაძლევს შეკვეთას? Мне არ ვიცი ეხა ზუსტად ვინ არის ეხა მე ჩემი საქმით ვარ დაკავებული და ყველა მის